აი ხა ნახეთ როგორია სააკაშვილის ფილოსოფია. მე მას დავარქმევდი ძარცვის ფილოსოფიას. ძალიან საგულისხმო დეტალი. როგორ იცოდნენ ის ადამიანები მას შემდეგ, რაც სააკაშვილი მათ ძარცვას, ასე ვთქვათ, დაამთავრებდა. И мы их всех выпустили, уверяю вас. Не было у нас более рьяных сторонников после, потому что они деньги заплатили, они легализовали после этого свой бизнес. აი ასე, ყველა ის ადამიანი, რომლებსაც სააკაშვილი ძარცვავდა, შემდეგ სააკაშვილის მომხრე ხდებოდა, იმიტომ რომ მათ უბრალოდ სხვა გზა არჩებოდათ. ასეთი იყო ეს უსამართლო კაჩაღური სისტემა, რომელსაც ერთის მხრივ თითქოს ებრძოდა სააკაშვილი, მაგრამ მეორეს მხრივ, როდესაც ის უკვე ხელისუფლებაში მოდიოდა, ამკვიდრებდა ისევ ყაჩაღურს და ისევ ძარცველ სისტემას. აი ეს არის ფილოსოფია ყველაფრისა, რაც ამ სააკაშვილთან დაკავშირებით ხდება. ეს არის არასწორი ფილოსოფია, ძალიან ცუდი ფილოსოფია. შეხედეთ რა აღიარა სააკაშვილმა. ადამიანები, რომლებმაც დანაშაული ჩაიდინეს და მიითვისეს ის, რაც მათ არ ეკუთვნოდათ, არ დასაჯა. უბრალოდ ჩააგდო ციხეში, რამდენიმე საათში მათ მიიღეს გადაწყვეტილება სააკაშვილისთვის მიეტანათ ათეულობით მილიონი დოლარი და სააკაშვილმა ისინი გაანთავისუფლა. ჩააყენა თავის სამსახურში. დანაშაულს ახალი დანაშაული დაუმატა თავისი მხრიდან. მთელი ფილოსოფია ეს არის, რომ დანაშაული არსად არ მიდის. დანაშაული დანაშაულად რჩება, სისტემა სისტემად რჩება, მაგრამ გვარები, ფიგურანტები იცრუებიან და ამითი ხალხი ტყუილდება ყოველ შემთხვევაში გარკვეული პერიოდის განმავლობაში მაინც.